დავბრუნდით რეკლამის შემდეგ დღეს მთელი დღე სხვა შუა დღეში საინტერესო სიახლეებს ვაშუქებ და ბოლოსთვის გემრიელი ლუკმა გვაქვს. საქმე კი იმაში მდგომარეობს, რომ სიახლეა ჩვენს ქალაქში, კერძოდ კი საბურთალოს ტერიტორიაზე, უფრო კონკრეტულად კი შარტავას 35 ნომერში გაიხსნა დესანჟ თბილისის ახალი ფილიალი. და დღეს სწორედ ამასთან დაკავშირებით ჩვენთან სტუმრად არიან დესანჟ თბილისის დამფუძნებელი სოფო ქორქია, მოგესალმებით, და დესანჟის პრეზიდენტი ემანუელ გასნო. Bonjour, monsieur Gasno. Bonjour madame, bonjour mesdames. მოგესალმებით ყველას, ბატონებო, ქალბატონებო. სოფო, შენგან დავიწყებ, მაინტერესებს რამ განაპირობა ახალი ფილიალის გახსნა, ეს უფრო დიდია. სიახლეებიც არის ალბათ, ხო? როგორც პროცედურების სახით, ასევე სასოფია. რამ განაპირობა? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ უკვე ბაზარზე 9 წელია ვარსებობთ და საკმაოდ წარმატებით ჩვენ ვფიქრობდით მეორე ფილიალის გახსნას, ოღონდ პანდემიის პირობებში არც წარმოგვედგინა, რომ ეს შესაძლებელი იქნება, მაგრამ იმდენად დავინახეთ, რომ თუნდაც პანდემიის პირობებში გადატვირთული იყო ჩვენი ესთეტიკის ცენტრი, რომ მივხვდით, რომ საჭიროა უკვე გავზარდოთ ჩვენი არეალი და შევცვალოთ უბანი და გადავიდეთ საბურთალოზე, იმიტომ რომ ეს ქალაქი ძალიან გაიზარდა. ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს პირობებში უკვე არის ნამდვილად მეგვაპავლისი და საბურთალოდან ვაკეში მოსვლას დაახლოებით 1-2 წუთი სჭირდება. ამიტომ დღევანდელ დღეს ისედაც დრო ძალიან აჩქარებულა და არავის აღარ აქვს 40 წუთი თავს დაუთმოს. გადავწყვიტეთ, რომ საბურთალოს მომხმარებელს მივცეთ შანსი და ჩვენც ძალიან ბედნიერები ვიქნებით, რომ ისინი ამ შანსს გამოიყენებენ და გვესტუმრებიან და გახდებიან ჩვენი სტუმრები. აქვე მაინტერესებს, გაფართოვდა ეს ჩემი იდეა იყო თუ ნამდვილად უფრო დიდია? არ არის დიდი, ზუსტად მინდა გითხრათ, რომ იგივე მომსახურებები გვექნება, იმიტომ რომ აბაშიძის მომსახურებები აბსოლუტურად ყველაფერია, რასაც ქალი და მამაკაცი ისურვებს. ამაზე მეც ვერაფერს ვერ დავამატებთ, თუ მოვიგონებთ რაღაც ახალს, რომელიც ჯერჯერობით 21 საუკუნეში არ არის. ამიტომ სრული დატვირთვით რაც იყო აბაშიძეზე, იგივე იქნება ყველაფერი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი წარმოეწოდებათ ჩვენ მომხმარებელს. თუ გაინტერესებს ჩვენი სოფიკო სად არის, ის დესანჟის ახალ ფილიალში, ოღონდ ჩვენ სტუდიის ფარგლებში. უკვე. იმიტომ რომ მიყვარს ძალიან ექსპერიმენტები. მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო. სოფიკო, რაზე ხარ დღეს ჩაწერილი მან? დღეს ურიგოთ მიმიღეს, სოფოს ვთხოვე და ამიტომ მოხდა ეს ამბავი. გადავწყვიტეთ, რომ რაღაც პატარა ექსპერიმენტი ჩავატაროთ დესანჟის ერთ-ერთი ძალიან კარგი წარმომადგენელი ქალბატონის ლენას ოქროს და ჯადოსნური ხელებით და შევიცვალა ვარცხნილობა. კარგი, თქვენ მაშინ შეუდექით პროცესს და ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს დესანჟის. კი, აუცილებლად თქვენ ისაუბრეთ, იმიტომ რომ ჩვენ დაახლოებით 10 წუთი დაგვჭირდება. ჩვენ შევეცდებით ახლა, რომ ჩემი ყოველდღიური ვარცხნილობიდან ლენამ შექმნას რაღაცა საღამოს ვარცხნილობა, რომელზეც მე შემეძლება ჩავიცვა ესეთი გაბრწყინებული საღამოს კაბა და წავიდე. როგორ გაგიმართა დღეს 13 იანვრის ღამეა, ძველი ახალი წელი შემოდის, ასე რომ თმა შეგინარჩუნდება მანამდე იდეალურად. და მე მინდა რომ თარჯიმას ვთხოვ, რომ ფრანგმა კონსულტანტმა აუცილებლად შეაფასოს ჩემი ვარცხნილობა ბოლოში. ბატონ ემანუელს მინდა ვკითხო მეც, ზოგადად დესანჟი ძალიან ცნობილი ბრენდია მთელს სამყაროში, მთელ მსოფლიოში და ყველა ადამიანს წარმოუდგენია, ასე ვთქვი და უნდა ეს ფრანგული რაღაცა ხიბლი შემატოს თავის გარეგნობას, რომელიც არის ალბათ დესანჟისგან შესაძლებელი, ხო სწორია. მაინტერესებს ქართულ ქალებს და ფრანგ ქალებს თუ აქვთ რაიმე საერთო, აი სილამაზის კუთხითაც და თავის მოვლის კუთხით თუ რამე იპოვეთ თქვენ საერთო და განსხვავებაზეც ვისაუბროთ. ჩვენ გვინდა რომ ძალიან დავმეგობრდეთ ფრანგ ქალებს. Française. Waouh, c'est une question à la fois difficile et facile. ეს არის შეკითხვა, რომელიც არის რთული და ამავე დროს მარტივი შეკითხვა. C'est difficile parce que je vais être honnête et alors je vais me mettre toutes les femmes françaises contre moi. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს რთულია, იმიტომ რომ ფრანგი ქალი არის ჩემს წინააღმდეგ, ანუ ფრანგ ქალებს უფრო უკეთესად ვიცნობ და ფრანგი ქალი არის მაინც განსხვავებული სტილის. დიახ. მოთხოვნის თვალსაზრისით მოთხოვნის თვალსაზრისით როგორ არის? En ce qui concerne ქართველი ქალი.
Bah, écoutez, j'ai dit que c'était difficile et je vais dire pourquoi c'est facile maintenant. C'est parce que c'est la deuxième fois que je viens en Géorgie et que je suis à Tbilissi et je trouve les femmes absolument magnifiques et encore plus belles qu'en France. მე მინდა ვთქვა რომ მეორედ ვარ საქართველოში და მე ვთქვი იმიტომ რომ ადვილია რომ უკვე მეორედ სტუმრობ საქართველოს და მინდა გითხრათ რომ ქართველი ქალები უფრო მოვლილები და ლამაზები არიან ვიდრე ფრანგი ქალები. C'est un vrai challenge pour nous de rendre les femmes géorgiennes à Tbilissi encore plus belles, mais on aime beaucoup les challenges, alors nous sommes prêts à le relever. იმიტომ რომ მე ვთვლი რომ საქართველოში ჩამოსვლა და თანამშრომ საქართველოში ჩვენი საქმიანობა არის მეტად მაღალი პასუხისმგებლობას გვგზნობთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დიდი პატივია ჩვენთვის მოვემსახუროთ ქართველ ქალებს და მათ სილამაზეს. როგორც ვიცი, ფრანგ ქალბატონებსაც და მამაკაცებს არ ვიცი სავარაუდოდ, როგორი თავის მოვლის რუტინა აქვთ, იცი რომ ძალიან არ ერევიან გარეგნობაში, ხვასი, აი ძალიან რადიკალურ ზომებს არ იღებენ, მაგრამ ძალიან მოვლილები არიან ყოველთვის. ამას აკეთებს დესანჟიც, ხო? ამას თავაზობს მოხმარებელს. ძალიან მნიშვნელოვანია ნატურალურად, რაც შეიძლება ბუნებრივად შენ თავს გავდე, მაგრამ უბრალოდ კარგად გამოიყურებოდე. აი ეს რაღაც შინაგანი კულტურაც არის, რაღაც გემოვნებასაც ალბათ განაპირობებს ადამიანი, როდესაც შეხედავდა არანაირი ხელოვნური მასში არ პირველ რიგში არ ხვდება თვალში, ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ზუსტად ის ფრანგული სტილია, რომელსაც დესანჟი ცდილობს რომ შესთავაზოს და ამ ხარისხს და ამ სტანდარტს ვიცავთ ნამდვილად და მიხარია რომ ყავს ბევრი მომხმარებელი, იმიტომ რომ ადამიანები აფასებენ ამას და მოსწონდეს და ქართველებს გვაქვს ძალიან კარგი გემოვნება და ეს ფაქტი სახეზეა. ძალიან კარგი. ტრენინგების პროცესია ახლა, ხო, დესანჟის ახალ ფილიალშიც ახალ ალბათ თანამშრომლებს უჭირდებათ, ხო, შემზადება იმისათვის, რომ შესაბამისად ახვდნენ ახალ მოსულ მომხმარებლებს, რა სასწავლიან ახლა ამ ეტაპზე, თუ შეიძლება გვითხრათ. და როდის იქნება უკვე მზად მისაღებად სალონი ახალი აი დეტალებზე რა სასწავლიან ემანუელი უფრო კარგად. დიახ, ემანუელს მიმართეთ ამიტომ. Nous avons d'abord chez Desange nos propres techniques de coupe pour couper les cheveux. მე მოგახსენებთ რომ დესანჟს აქვს თავისი სტილი, თმის შეჭრის განსაკუთრებული სტილი. Sophia vient de très bien l'expliquer. Une des phrases que nous préférons et qui a été inventée par Sophia გადასარევად აღნიშნა რომ ჩვენს დესანჟი განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს ბუნებრიობას, რომ სალონიდან გასული მომხმარებელი იყოს გამოიყურებოდეს რაც შეიძლება ბუნებრივად. Une de nos phrases préférées c'est le coiffé décoiffé. ჩვენი ესე იგი ჩვენს მიზანს წარმოადგენს რომ რაც შეიძლება ესე იგი ვარცხნილობა რაც შეიძლება ბუნებრივად გამოიყურებოდეს. Il faut que ce soit, comme Sophia l'a dit, le plus naturel possible et il faut que la femme se sente belle et se sente bien. Et nous sommes là pour ça. და ჩვენი სურვილია და ჩვენი მიზანი რომ სალონიდან გასული ქალბატონები გამოიყურებოდნენ რაც შეიძლება ბუნებრივად, რაც შეიძლება კომფორტულად და ბედნიერად და ლამაზად. Et nous avons aussi nos propres techniques de coloration, de balayage. Le balayage est une technique qui a été inventée par Jacques Desange. ჩვენ გვაქვს ჩვენი სტილი, თმის შეჭრის, თმის ღებვის და ბალეიაჟის სტილი, ეგრეთ წოდებული, რომელიც ძალიან მოთხოვნადია დღევანდელობაში. Et nous allons enseigner aux stylistes pendant 2 semaines et nous allons encore revenir et les stylistes viendront aussi à Paris, toutes ces techniques de Desange, mais avec aussi les techniques adaptées à la personnalité de chacun des coiffeurs pour que chaque coiffeur se sente bien. ჩვენს მიზანს წარმოადგენს რომ ესე იგი გარკვეული ერთი ნაწილი ამ თბილისის სალონებში მომუშავე სტილისტებისა უკვე ბრძანდებოდნენ საფრანგეთში და იქ დაეუფლნენ თმისჭრის ტექნიკას და ჩვენ ვასწავლით ახალ თანამშრომლებს ჟაკ დესანჟის სალონების და ასევე ძველ თანამშრომლებთანაც გავივლით იმ ახალ ტექნიკებს თმისჭრის და ღებვის, რომელიც ძალიან მოთხოვნადია თანამედროვე ბაზარზე. ხალბატონები თმის შესაჭრელად ემზადებიან როგორც
გელიოტინაზე ასასვლელად მოგეხსენებათ რამდენად ტყიმნეულია, ცოტა დამოკლება ან რაღაც შეცვლა ვარცხნილობის და დესანში ეს ამას განსაკუთრებული ყურადღება ექცევა და კიდე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მინდა ვთქვა, აი მე და ლენა ვსაუბრობდით, რომ განსაკუთრებულად არის დაცული COVID რეგულაციები, რომელიც დღეს ძალიან მნიშვნელოვანია. სარკე არა მაქვს და როგორ გამოგეყურები? სოფიკო, მე მგონი მორჩა, ხო, შენი ვარცხნილობის დაყენება? ქაუტონლენა, ვამთავრებთ თუ დავამთავრეთ? დავამთავრეთ, აბა შემომხედეთ. აბა შევაფასოთ. ხო. ცოტა მომიტრიალეთ, თან ბუნებრივი ხარ, სოფიკო? ზომიერი გაპრანჭული. უი, რა კაია, ძალიან ლამაზია. ზომიერი გაპრანჭულობა. ხო, არ დაგავიწყდეთ, იცით რა გააკეთა კიდე ლენამ? ძირები გამიმუქა ესე 5 წუთში რაღაცით. რაღაცა მიგას. ხო, რაღაცა ეფექტით. ეს ამეს აკეთებს, რაღაცა მე მგონი აი, ხიკია, უცებ ძირები გამიმუქა ეხლა წამში. ანუ მუქი ძირები და ღია ბოლოები რაღაცა აი, ხიკია. ვისაც არ უნდა თმის შეღება დაიშვათ. ესენი იყიდება კიდევაც თუ მხოლოდ მათ? იყიდება, ვისაც რეალურად არ უნდა დრამატულად ცვლილება და უნდა რომ სხვანაირად გამოიყურებოდეს, შეიძლება რომ შეიძინოს სხვადასხვა ფერის ეს პულივიზატორიანი სპრეი შეიცხა და აბსოლუტურად სხვა ფერით გამოეცხადო, ვისაც და ბევრი ფერი არსებობს. კი, სხვადასხვა ფერი არსებობს. სოფო, მინდა მისი ეს ვკითხო, არის თუ არა მოდაში ისევ ეს ცოტა რეტრო ვარცხნილობა მაქვს, ხო? და რამდენად ეფექტურია და გამოდგება საღამოსათვის? Mais alors, complètement. Aucune hésitation. Ça vous va très très bien. მე ვფიქრობ, რომ ეს ვარცხნილობა თქვენ ძალიან გიხდებათ და ძალიან ლამაზია თქვენი ვარცხნილობა. დიდი მადლობა. ხედავთ? Dans la mode, avec beaucoup de volume sur le dessus, une coupe courte et ça peut donner envie à des femmes qui ont les cheveux plus longs de se couper les cheveux. იმიტომ რომ ძალიან ასაკთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან უხდებათ ქალბატონებს მოკლე ვარცხნილობები და მე ვთვლი რომ ეს თქვენი სტილია და ძალიან გიხდებათ ეს ვარცხნილობა. დიდი მადლობა. მადლობა. ძალიან კარგი. აქ ხედავთ პროდუქციასაც გარდა დაუშვათ კონკრეტული სერვისისა, რომელსაც თავაზობთ, შეჭრა იქნება შეღება თუ სახისმოვლა თუ სხვადასხვა, ასევე არის რაღაცა საშუალებები, რომლითაც შეიძლება ადამიანმა გარეგნობას და თმას მოუაროს. ყველაფერს დესანში არის რეალურად თმის ინსტიტუტი, მაგრამ ჩვენ გვაქვს ყველა მომსახურება, ასევე ყველა სახის პროდუქცია, სახისმოვლის, სტაილინგის იქნება ეს თუ რა ვიცი, აი ყველაფერი არსებობს და ვისაც უნდათ რომ მოვიდეთ თუ გინდათ მეიქაპის. ხო. ყველაფერი და რა ვიცი, აი მოგბრძანდით უკვე ღია შარტავას ფილიალი. ზუსტად ერთ კვირაში გაიხსნება. რეალურად ეხა ტრენინგები მიმდინარეობს, რომ უფრო დახვეწილად მოგემსახუროთ, ვიდრე აქამდე ყოფილა. ძალიან კარგი, თქვენ გაგვიზიარეთ თქვენი მრავალწლიანი ფრანგული ისტორია, ჩვენ კიდე გაგიზიარებთ ქართულ მრავალწლიანი ისტორიას და ჩვენ სტუმარს ბორჯომს ვაჩუქებთ და გავატანთ ან ჩვენ საამაყო ქართულ მინერალურ წყალს. ფანტასტიკური საჩუქარია. This is for you. This is our Georgian water. Please. Welcome. Merci beaucoup. მადლობთ. ასეთი იყო დღევანდელი სხვა შეხვედრა. წარმატებებით თქვენ სახალფილიასაც ძველსაც თავისთავად ფრანგული, ესე ვთქვათ, ვიზუალი მოირგეთ დესანში. დავემშვიდობებით დღეს უკვე ჩვენს მაყურებელს ფარიკაობის ამბები. მიმოვიხილეთ, შემდეგ ტუჩის მოცულობა იყო, შემდეგ იყო წიგნი ახალი, ასევე იყო რამე არ გამომწვევ. არაფერი. country music. country-ს ჰანგებით მოვისმინეთ. ასეთი სხვა შუადღე იყო დღეს და გემშვიდობებით ხვალამდე. ხვალ უკვე სამზარეულო. სამზარეულოში ხვდებით. ძველით ახალ წელს კალანდობაზე ხვდებით ხვალ სამზარეულოში. დიდი მადლობა, ნახვამდის.